თქვენ მშვიდობისა ჩემოკარგებო, თქვენ ხართ ტაროს სამყაროს არხზე. Სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდე, გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი, გააქტიურეთ ზარისხილაკი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეო. Დღეს გვექნება ასეთი შეკითხვა: დაშორება, წასვლა, დროებითია თუ სამუდამო? ესე იგი, დღეს ვეკითხებით ჩვენ ტაროს: დაშორება, წასვლა, დროებითია თუ სამუდამო? Ანუ ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს თქვენგან წასული მამაკაცი სამუდამოდ წავიდა თქვენგან თუ დროებით. ესე იგი, დაშორება, წასვლა, დროებითია თუ სამუდამო? ვეკითხებით ტაროს: დაშორება, წასვლა, დროებითია თუ სამუდამო? ვნახოთ, რას გვიპასუხებს კვეცნობიერი. ვნახოთ. პირველი კარტი მიჩვენებს, რომ ძალიან დაუფიქრებლად გააკეთა ეს, რომ წავიდა თქვენგან ბჭყალებში. Mă ვფიქრობ, რომ შემდეგი არგანი სხვა ინფორმაციას მომცემს. Aba, ვნახოთ. Ეს წასვლა დროებითია თუ სამუდამო? Aba, ვნახოთ. Ესე იგი, პირველმა არგანმა გვიჩვენა, რომ მან ეს ძალიან ისე ამჩატებულ ხასიათზე გააკეთა, ამჩატებულმა, აცანცარებულმა. და აბა, ნახოთ შემდეგი რას გვიჩვენებს: დაშორება, წასვლა, დროებითია თუ სამუდამო? თქვენ გამოჩნდით მოწყენილი და საკუთარ თავში, აი ესე საკუთარ თავთან მარტო დარჩენილი თქვენ, და მოლოდინით, მოლოდინში ხართ. მოდით აბა ახლა ჩვენ ესეთი შეკითხვა დავსვათ: რა არის ის მიზეზი, რამაც წაიყვანა ეს ადამიანი თქვენგან, რამაც გაანაშორა, რის გამოც ეს ადამიანი თქვენგან წავიდა? რა არის ეს მიზეზი, რის გამოც ეს ადამიანი თქვენგან წავიდა? რა არის მიზეზი, რის გამოც ეს ადამიანი თქვენგან წავიდა? რა არის მიზეზი, რის გამოც ეს ადამიანი თქვენგან წავიდა? აბა, ვნახოთ. რა არის მიზეზი? რა არის მიზეზი? იცით, დაბნეულია ეს პიროვნება, თვითონ არ იცის, რას აკეთებს. დაბნეულია. მოდით აბა ახლა მე შევეკითხები ასეთ კითხვას ტაროს: თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას ვინ უდგას გვერდით დღეს ამ ეტაპზე ვინ უდგას გვერდით მანუგეშებლად? თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას ამ ეტაპზე ვინ უდგას გვერდით მანუგეშებლად? ვინ ანუგეშებს მას? ვინ ანუგეშებს თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას ამ ეტაპზე?
ვინ ანუგეშებს? ვინ არის ის? Ისეთ გამოჩნდა ისეთი ინფორმაცია, რომ თითქოს აი თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც თქვენთან ცხოვრობდა, ხო? თქვენგან წავიდა და დაუბრუნდა ისევ ვინ წავდა ადრე იმ ქალბატონს. ხაც აი ესეთი არგანი გამოჩნდა. აბა რამდენად შესაძლებელია ამ კაცის დაბრუნება თქვენთან? Არის შანსი, რა შანსი არსებობს, რომ აი ეს კაცი დაბრუნდეს თქვენთან? ვნახოთ. Am etapse șansi ar chans am etapse da ai scați hrov ficrop de aia margan zețit an im zilkal tan da vun da vinț adre gavda an vinț vinț echla gals ond bavșuiani a es kali bavșuiani chans martoxela kalia da rad șeheba echla am etapse am cațis da vruneba ამ ეტაპზე ამ კაცის დაბრუნება არ ჩანს. აბა მოდით ტაროს ვკითხოთ, რა პერიოდში შეიძლება დაბრუნდეს ეს კაცი თქვენთან? აბა ვნახოთ, თუ ასეთი რამე შეიძლება მოხდეს საერთოდ. ეს დაბრუნება, აბა ვნახოთ. არაპირებს დაბრუნებას, აი ამ ახალსა გარკვეულ პერიოდში, აი უახლოვეს თვეებში არაპირებს. პირიქით რაღაცას იმედით უყურებს, რაღაცას და ენთუზიაზმით არის სხვათაშორის აი რაღაცა საქმის მიმართ. თუმცა ამ საქმისთვის დიდად არ აქტიურობს. აი ეს თვითონ მოდის, აი ეს საქმე თვითონ მოდის, თვითონ ვითარდება. და ეს არის მხოლოდ მაყურებელი. რო ვთქვა, რომ ეს ცუდი საქმეა, არ არის ცუდი საქმე. არანაყოფიერ ნიადაგზე აღმოცენებული. რამდენად დიდხანს ექნება და ეყოფა ეს საქმე, აი ეს პარამგონია, რომ დიდხანს გაგრძელდეს. აი პირველი არკანი, რაც ამოვიდა, აჩქარებად გააკეთა ეს ყველაფერი, ეს თქვენგან წასვლა. მაგრამ წინ დაუხედავად, გაუთვალისწინებლად, მან ვერ გაითვალისწინა ვერაფერი. აი ესევე დაადო თავი და წავიდა. მაგრამ ხო, შემდეგ ამას მოყვება მისი აი ეს გაორებული მდგომარეობა. ფაქტის წინაშე რო დადგა, რომ რა გააკეთა, ესო გაიაზრა, უკან ვეღარ დაბრუნდა, ნუ რაღაცა პრინციპების გამო თქვენთან ვეღარ დაბრუნდა. შემდეგ ეს კარტი, არ ვიცი ხლა, ის დაუბრუნდა ძველ ადრე რომ ყავდა ქალი, მაგრამ იმ ქალთან ბავშვი ჩანს, გესმით? აი ან პირველი ცოლი, ან ეხლანდელი ვინ წყავს ქალი, ბავშვიანი ქალი ეხლა ვინც არის. და ეს ზრუნავს ამათზე, მაგრამ ეს არ არის, რო ვთქვათ, აი ფიანდაზით მოფენილი გზა არ არის. უჭირს ეს ყველაფერი. რაც შეეხება თქვენ დარდობთ ძალიან, ძალიან დარდობთ, რომ მეტი რომ არ შეიძლება ამაზე, ამ ყველაფერზე. ხოლო ის ამ დროს, ან დღეისათვის, კოშკებს აგებს თავის ჭკუაში. რა თქმა უნდა, ეს არ განხორციელდება, ან და ძალიან ძალიან ნელა. და რა ჩანს კიდე ბოლოს? არაფერი ისეთი შედეგი. რამდენადაც თვითონ უძრავია, აი ამ საქმეში დიდ ენერგიას ვერდებს. უბრალოდ თვითონ აქვს უბრალოდ აი ეს ოცნება და სურვილი. არის ძალიან პრინციპული ადამიანი, ძალიან პრინციპული. არ არის სულელი ადამიანი, ძალიან პრინციპული, ძალიან
აღირებულიც ჩანს თითქოს, რასაც იტყვის, იმას რაკეთებს. და მღელვარე ბუნება აქვს, მღელვარე. ძალიან ბავშვებით წყენს ყველაფერი, ბავშვებით და გულში ჩადება იცის. Და რაც შეეხება თქვენს კარმულ კავშირებს ამ პიროვნებასთან, ხო? რა კარმული ძაფები გაკავშირებთ ამ პიროვნებასთან? გეტყვით, ჩემო კარგო ეხლავე, თქვენ გაქვთ გრძნობა ამ პიროვნების მიმართ და რა თქმა უნდა გენანებათ, რომ ეს თქვენგან წავიდა, გწდებათ გული ძალიან. ძალიან გწდებათ გული და არ გინდათ შეეგუოთ მის წასვლას. თქვენ გამუდმებით უგზავნით მას იმპულსებს, აი ამ გრძნობებს, აი ამ თქვენს დამოკიდებულებას მის მიმართ. რამდენადაც ადამიანები ერთ ინფორმაციულ ველში ველა აბსოლუტურად. მითუმეტეს როცა ადამიანები რამდენ რაღაც პერიოდი ერთად ცხოვრობენ, მათ ერთმანეთის მიმართ უფრო აქვს განვითარებული ეს ტელეპათიური უნარი. ისეთ იმპულსებს აგზავნით ამ პიროვნების მიმართ, რომ არ შეიძლება იმან არ იგრძნოს აი ეს იმპულსები ინფორმაციულ დონეზე. ისეთ რა არის, სავარაუდოდ ზუსტად ვერ გეტყვით, რომ ვთქვათ, ეს პიროვნება დაბრუნდება თუ არ დაბრუნდება, მაგრამ არის შანსი, რომ ტელეპათიურ დონეზე აი ამ ინფორმაციებმა მიიზიდოს ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება და დაგიბრუნდეთ. არის შანსი. ხო, აი ასეთნაირად, ესე იგი, პასუხი კითხვაზე, ანუ დაშორება წასვლა დროებითია თუ სამუდამო. მართალია პასუხს ვერ გაძლევთ ესეთ ზუსტს, მაგრამ შანსი, რომ გაქვთ, რომ დაიბრუნოთ პიროვნება, ეს ჩანს. და რა კარმული მისია გაქვთ ჩაფიქრებული პიროვნებასთან, ესეც გითხარით, რომ თქვენ ზრუნავთ, აი ფიქრებით ზრუნავთ მასზე, გესმით, ფიქრებით, ინფორმაციულ დონეზე, მენტალურ დონეზე ზრუნავთ მასზე და თან ნაწყენიც ხართ. ხო, ასეთნაირად ეს ჩვენი გაშლა ასე დამთავრდა. გამოიწერეთ ჩემი არხი და აკომენტარეთ, მომწერეთ თქვენი შეკითხვები და უსვავთ ტაროს. ვნახოთ აბა რას გვეთქვის ქვეცნობიერი. გისურვებთ ყველაფერს კარგს, სული სიმშვიდეს, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. მომავალ შეხვედრამდე.